კარგი, მოდი გავაგრძელოთ საუბარი და გავახსენებ ერთ ლეგენდარულ კაცს, იყო ესეთი პიციგერი, ლეგენდარული ადამიანი, მუსიკოსი, მაგრამ გარდა ამისა სამოქალაქო უფლებებისათვის მებრძოლი, აქტივისტი გახდა ეს ადამიანი და მას აქვს ეგეთი რაღაცა ნათქვამი, რომ არსებობს სიმღერები, რომლებსაც შეუძლიათ თქვა სამეფოები დაამხონ და მარსელიუსაც ასახელებდა, მაგრამ არსებობს სიმღერები, სადაც მუსიკოსები მღერიან თუ როგორც უდად გრძნობენ თავს, ან რატომ არიან უდად, მაგრამ როგორც ის მიიჩნევდა, ყველაზე საუკეთესო სიმღერები არის სიმღერები, სადაც ნათქვამია, რომ როგორ შევცვალოთ ჩვენი რეალობა უკეთესობისკენ. ანუ დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ პროტესტის მუსიკაზე, ანუ იმ სიმღერებზე, რომელსაც მნიშვნელოვანი სოციალური კონტექსტი ჰქონდა და რაღაცეების შეცვალა ეპოქაში და ისტორიაში. Time they are changing ეს არის ბობ დილანის საპროტესტო სიმღერა, სადაც საუბარია თაობათა შორის ბრძოლაზე, პოლიტიკაზე, სოციალურ თემატიკაზე, რაც 60-იანი წლების ამერიკაში საკმაოდ აქტუალური თემა იყო. სიმღერა, როდესაც გამოიცა, ბევრმა გააკრიტიკა ბობ დილანი, ბევრი კი იწონებდა სიმღერას, თავად ბობ დილანმა კი აღნიშნა, რომ საპროტესტო მუსიკა ეს არის მუსიკა, რომლის მუსმენა ხალხს ძალიან სჭირდება. მოკლედ, როგორც ვახომ აღნიშნა, დღეს ჩვენ საუბრობთ პროტესტის მუსიკაზე და ჩვენი სტუმარია მუსიკის ჟურნალისტი ლაშა გაბონი. ლაშა, გთხოვთ, მოგზანდით. მოგესალმებით, ჩამოგართვეთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კი ბატონო, მოკალათით. ბატონო ლაშა, როგორ დაიმკვიდრა ადგილი მუსიკაში პროტესტმა ზოგადად? ძალიან კარგი კითხვა არის. და რთული. რთული არა, იმიტომ რომ თვითონ მე 20 საუკუნის მეორე ნახევარზე ვილაპარაკოთ, მაგრამ დავანებოთ თავი წინა საუკუნეებს. თუმცა იყო მაშინაც მინისტრები და რომლებიც რაღაც დაცინოდნენ რაღაცებს, ანუ თავის სოციალური მუხტი ჰქონდათ. მე 20 საუკუნის მეორე ნახევარში გაჩნდა ახალი ფენომენი როკენროლი, ალბათ მოიხსენებათ, რომელსაც გარდა იმისა, რომ ეს იყო საცეკვაო მუსიკა, იყო მის ერთ-ერთი კარგი ფუნქცია იყო ისიც, რომ გამოერთვა პროტესტი იმის მიმართ, რაც თქვა თაობას არ მოწონდა. და ეს იყო ძიდი დაპირისპირება ყოველთვის რაღაც მამების თაობასთან, ბაბუების თაობასთან და ასე შემდეგ. პრინციპში თვითონ ბრიტანეთის მაგალითიც ამის კარგი, ბრიტანეთის ამის კარგი მაგალითი არის. როცა თქვა 60-იანებში საკმაოდ შეზღუდული იყო თავარ რადიოებში და ტელევიზიებში ეს მუსიკა და ესეთი საპროტესტო მუსიკა პრინციპში საცეკვაოსთან ერთად მეკობრულად გადაიცემოდა სხვადასხვა ხომალდებზე გადიოდა და ასე შემდეგ. გვახსოვს ეს ისტორია. შენ ჩვენ ვისაუბრეთ ხო ამ თემაზე და მე როგორც ვიცი შენ გაქვს შენი საკუთარი ასე ვთქვათ ათეული თუ ხუთეული სიმღერებს, რომელსაც თვლი, რომელიც პირველი გაგახსენდა, როდესაც გითხარით რომ ჩვენ ვისაუბრეთ პროტესტის მუსიკაზე. და ერთ-ერთი პირველი მეც ეს ენთხოვა ჩვენი ასე ვთქვათ აზრი, მე ვთვლი რომ ეპოქალური სიმღერა იყო Strange Fruit, უცნაური ხილი, ესე მოთარგმნათ, რომელსაც Billy Holiday ასრულებდა. ხო, ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ამ სიმღერას. ხო, ეს რომელიც დაფუძნებული ერთ-ერთ პოემაზე. ეს თილიანა თელი სიმღერა და ძალიან სევდიანი და ესეთი ტრაგიკული შავი სიმღერა, არ მოდი ასე ვთქვათ, შავი სიმღერა არა მარტო განწყობით, არამედ თუნდაც აფროამერიკელებზე არის, რომლებიც დასაჯენ სიკვდილით ლინჩის წესის გამომართლებით და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მძიმე სიმღერა, თუმცა საკმაოდ ისეთი პროტესტული ხასიათს ატარებდა და დღეს იმდენი გადამღერებული ვერსია აქვს ამას. თეთრები, ფერადკანიანები არ აქვს მნიშვნელობა, ყველა მღერის ძალიან დიდი სიამოვნებით უკვე. ბოლო ვერსია რაც ნახე, ანი ენი ლენოქსის შესრულებით ძალიან ბოლო ალბომში, ხო, ქავერებს ხო? ხო, საინტერესო ისტორია გამახსენდა ამ სიმღერასთან დაკავშირებით. როდესაც გადაწყვიტეს ჩაწერა, კოლამბია რეკორდსმა ვარი თქვა, იმიტომ რომ შეეშინდა იმისა, რომ თქვა თეთრი მსმენელი არ დაგკარგულო და რაღაც პატარა სტუდიამ ჩაწერა და ძალიან საინტერესო იყო პრემიერაც, ხო? პრემიერა გაიმართა თურმე ნიუ-იორკში, ეგეთი კლუბი ყოფილა პატარა, კაფე სოსაიტი. და ეს ყო პირველი კაფე ზოგადად ნიუ-იორკში, სადაც გაუქმდა შავებისთვის განკუთვნილი სპეციალური სექტორი, ეს სპეციალურად დემონსტრაციულად და ამით ასე ვთქვათ, სილა გააწნეს კოტონ კლუბს, მოგეხსენებათ, კლუბი და იქ ჩატარდა
სიმღერის პრემიერა. გადავიდეთ მეორე სიმღერაზე, ეს არის Marvin Gaye What's Going On. ეს სიმღერა ალბათ ყველას მოუსმენია, მაგრამ ალბათ ძალიან ცოტა მიცის თუ რაზეა სიმღერა. ეს არის საკმაოდ პაციფისტური სიმღერა, მოდი ასე ვთქვა და ისეთ პერიოდშია დაწერილი. 59 წელს, 1959 წელს, რაც თვითონ მუსიკის შემქმნელმა მოუსმინა ერთ-ერთ ადამიანს, რომელიც ვიეტნამის ომიდან იყო ჩამოსული და ნუ პრინციპში შემდეგ შეასრულა Marvin Gaye. და პრინციპში მისი სავიზიტო ბარათი არის. თუმცა Marvin Gaye მაშინ მოტაუნთან თანამშრომლობდა და დიდი ხნის თანამშრომლობა აკავშირებდა და როდესაც Marvin Gaye შეთავაზა მოტაუნს რომ უნდა ჩაეწერა აღნიშნული სიმღერა, მოტაუნმა თქვა რომ ეს იქნებოდა ძალიან არაკომერციული მისთვის და ამიტომ დიდხნიანი ბრძოლა ჰქონდათ, როგორც ეს ლეიბლები ყოველთვის ცდებიან ხოლმე ზუსტად აი ამ ნაწილში. ასაც ქვია საპროტესტო და სოციალური მუსიკა, მოდი დავარქვათ იგივე. იგივე ხდებოდა 70-იანებში ბანკებთან დაკავშირებით, როდესაც მალკომ მაკლარენი უმტკიცებდა, რომ ამით ფული შევნა შეიძლება და არ ჯეროდა თამას და მე ძალიან ბევრი კონტრაქტები გაწყდა და შენ არ ერთ-ერთი სალანძღავი სიმღერაც აქ სექსისტერგეთ ლეიბლს აგინევს, ნუ არ შედგა იქ და სხვადასხვა საკმაოდ მომგებიანი აღმოჩნდა ესეთი საპროტესტო კომერციულ თვალსაზრისით. ხო, თუნდაც კომერციულ ვარიანტში, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო მოდა და გამკვიდრდა იგივე თქვა რომ ნახტომი გავაკეთო და პანკებზე გამოვიდა, მაინც მე მგონი Sex Pistols-ზე და იმაზე უნდა ვიცავ კლეშიც უნდა ვახსენოთ პანკების წარმომადგენლები. ეს იყო ეს არის კულტურა უკვე, იმიტომ რომ პანკ კულტურა არ არსებობს, მეტალ კულტურა თქვა, hard rock კულტურა, მაგრამ პანკ კულტურა არსებობს. ხო, შეიქმნა ესეთი მოვლენა პანკების გამოჩენით. ეს ზუსტად ცოტა კრიზისური სიტუაცია იყო ბრიტანეთში, და ეკონომიკურ კრიზის დაემთხვა ან პანკების გამოჩენა და კარგად გამოიყენა ჭკვიანმა კაცმა მალკომ მაკლარენმა. სხვადასხვა თვითონ პანკი არის ნიუ-იორკის ანდერგრაუნდში ჩასახული ესეთი მიმდინარეობა თავისი პოგოთი ცეკვით, რომელიც ცეკვა მე კარგად შემიძლია. სხვა ცეკვა მე არ გამონდის პოგოს ან თავისი ფარტი. მე მგონი ყველა შეუძლია ამის შესრულება. და ნუ ეს ძალიან დიდი რევოლუციური მოვლენა იყო, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა იქონია. მე მგონი აი ბიტნიკების და ჰიპების შემდეგ ასეთ დიდი გავლენა კულტურაზე არც ერთ მუსიკალურ მიმდინარეობას არ ქონია, როგორც პანკებს ჰქონდათ. ხო, იმიტომ რომ არის ხო სიმღერები, რომელსაც თქვათ, რომელთა გამოჩენასაც დროებითი ეფექტი აქვს ხოლმე, მაგრამ არის სიმღერები, რომელიც რჩება. სიმღერები, რომელსაც აი გლობალური ცვლილების გამოწვევა შეუძლია და კონკრეტულად ეკთანი რეპერტუარი ერთიანებულ სამეფოში. ეს განსაკუთრებით ეს. განსაკუთრებით ესეთი სიმღერა, რომლის გამოც თქვათ, თვითონ Sex Pistols-ის მიჭებით დაიჭირეს ერთი ორჯერ და ნუ მაგრამ ტვალობდნენ. ხო, ტვალობდნენ. Clash. Clashი. London Calling. Clashი შეიძლება ჩაითვალოს ალბათ ერთ-ერთ რაღაც ინტელექტუალურ პანკებად და არა ვთქვათ არიან ხო პანკი, პანკების არიან რამდენიმე ვარიანტი შეიძლება განვიხილოთ, რა ქუჩის პანკი, რაღაც ძალიან აგრესიული, ბოღმიანი, ბრაზიანი რაღაცა და Clash უფრო ისეთი იყო რა, Stranglers-ი, Joy Division-ი, ვთქვათ, უფრო ინტელექტუალური პანკები შეგვიძლია მივაკუთვნოთ და ესეთი იყო Clash-ის აი ეს სიმღერაც მახსენებელ London Calling. ხო, ეს ძალიან კარგი სიმღერა, საერთოდ ეს ალბომი ძალიან კარგია პრინციპში. სოციალური ახალგაზრდების სოციალური პრობლემებია უფრო წინ წამოწეული, ნარკოტიკებთან დამოკიდებულება და ათასნაირი დეპრესიები და მთელი ამბები. გამოვიდა მასში, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, ეს პანკ ეპოქა უკვე ფაქტობრივად დასრულებული იყო, 80-იანები იწყებოდა, 79-ში, ხო, 79-ში. პრინციპში ეგ არის პანკის კი უკვე ისეთი აპოლოგეტი გამოდი, ამ პანკის ერთ-ერთი პლუსი, ვთქვათ, რაღაც ვარიანტი, როგორც თვითკლოლობით ჩამოცილდა სცენაზე. შეგვიძლია ესე ვთქვათ. მიუხედავად იმისა, რომ Punk's Not Dead, მაგრამ ნუ ფაქტი ეგ იყო. შემდეგ მოდი ძალიან კარგი აი YouTube-მა ხნახსენები ზუსტად პოსტპანკური მიმდინარეობის, ანუ პანკების შემდეგი მიმდინარეობის. ყველაზე პოლიტიკური კონტექსტის სიმღერა, Sunday Bloody, ანუ სისხლიანი კვირა, კვირა დღე და არა კვირა. ხო, ეს 1972 წელს, როდესაც ირლანდიელები ბრიტანელმა პოლიციელებმა 13 ირლანდიელი, დიახ. მოკლეს, აი ზუსტად იმის გამოძახილი არის, ზუსტად 12 წლის თუ 11 წლის. 83 წელს ალბომში War ომი შევიდა ეს სიმღერა. კარგი გაფორმება აქვს ბიჭუნა სახე არის. კი, კი. დიახ. მოდი ხა სხვა ჟანრში ხარ წავიდეთ და აბა რომელ ჟანრში მითხარი? აი Public Enemy-ის Public Enemy. Public Enemy. Public Enemy, აი არ ვიცი, ხა მე რეპის მსმენელი დიდათ და ჰიპ-ჰოპის მსმენელი დიდათ არა ვარ, მაგრამ რამოდენიმე ჯგუფი აი
Public Enemy, თქვათ Beastie Boys, Cypress Hill-ი, რომელსაც სიამოვნებით შემიძლია მოусმინო. Და ერთ-ერთი სიმღერა Fight the Power, ან იბრძოლე ძალაუფლებისთვის. შენიერი საპროტესტო სიმღერა არის, ვიდეოცაც თუ ნახავთ, იქ მთელი დემონსტრაცია არის. Да, მოწოდება არის, რომ საკუთარი თავის დამკვიდრებაზე და ასე შემდეგ. ერთ სიმღერას გავიხსენებ, გუნდში გაწოდებ, შეიძლება თქვა გამახსენდა ეს ქალი და უნდა მახსენდა და მართალი ამ თაობას არ ეკუთვნის არც ამ კულტურას. მე მგონი ხვდები ვიზიტს. მაგრამ ცოტა ლათინო ამერიკაში წავალ, არგენტინა Mercedes Sosa-ს მახსენებ აუცილებლად. ან კონტექსტი იყო ესეთი, ვიდელას ხუნტა გახსოვს ალბათ პერონის. პერონი რო დაამხეს, მე რაც მოყვა ექსტრიმის ესკადრონები 30000 ადამიანი მე მგონი ვიქტორ ხარა იყო კიდო იქით ეს უფრო ეს ყო ხალი რომელიც გაბედული ხალი ასე ვთქვათ რომელიც აი ამ რეპრესიების ფონზე გადაწყვიდა სიმართლე სიმღერით ეთქვა ეს ძალიან დიდ რისკს უკავშირდებოდა თან кай ხმა ქონდა მაგარი ხმა ქონდა შეგვიძლია გვაქვს საშუალება ეს ვაჩვენოთ Mercedes Sosa-ზეა არგენტინელ მომღერალზე საუბარი და იმდენი ქნაი და არ მოისვენა სანამ ერთხელ აი სცენაზე ლაპლატაში ქონდა მე მგონი კონცერტი ცენაზევე დააპატიმრეს. და სამითის მანძე არ ჩანდა ეს ხალი, და ეს გამქრალი იყო, ცოცხალი იყო, მყარი იყო, არავდაიცი და სამ გაერო არ ჩაერია და ვიღაცამ დაარეკადო დიდი ამბავი. და მოკლედ ისე შეთანხმდნენ რომ არგენტინაში, არგენტიდან გააძევეს მოკლედ რა და დაბრუნდა შემდეგ მე წლების შემდეგ ესპანეთში. ხო, სიმღერაზეც თქვი რომ სიმღერაზეა. გასიას ალავი და სიმღერა მომწოს განსაკუთრებით და თუ არის საშუალება მე აუცილებლად Facebook-ზეც დავდოთ. ხო, ეს სიმღერები რაზეც ვილაპარაკეთ. კი. და არ შეიძლება რომ არ ვახსენოთ ასევე Muse სიმღერა Uprising თქვენს ნუსხაშიც იყო 2009 წლის სიმღერა. კი, ახალი სიმღერა 2009 წლის სიმღერა არის და შეიძლება ითქვის რაღაც თავისებური ჯგუფი არ თავი მეთიუ ბელანი ცოტა ისეთი აკადემიური განათლება აქვს ადამიანს. ხო, მე ვერ წარმოვიდგენდი და როდესაც ვნახე სიაში, აი მე რე დავსერჩი და ხო, არა, ეს არის აჯანყება ქვია თვითონ ჯანყი ამ სიმღერას და ეს არის ერთგვარი აი შეთქმულების თეორიას ეხება პრინციპში საწინააღმდეგო კი არა რომ ნუ გვადებილებთ, ნუ გვაშტერებთ თქვენი წამლებით და რაღაცა დაახლოებით ეგეთი ტექსტი აქვს რა თქვენ ვერ დაგვიმონებთ, ვერ გაგვაკონტროლებთ დაახლოებით ეგეთი ტექსტი აქვს და ადრესატიაში ცოხსენ ერთგვარად ეს სიმღერა ეძღვნება მედია ბოსებსაც ანუ მუსიკალური ტელევიზიების უფროსებს, ხელმძღვანელებს, რომლებმაც გადაწყვიტეს ცოტა აკეთა წლებში უკვე ჩვენ წლებში რომ არაფრისგან რაღაც ვარსკვლავი შექმნან და ნიჭი ცოტა უკანა მხარეზე ეგ ფიზიკური მონაცემები უფრო წინ მოდის. დღემდე ეგრე გრძელდება ისეთი. ეგ არის ხო და აი დახლობით საქართველოში გამოვიდეთ ახლა მოდი, იმიტომ რომ ჩვენც გვაქვს გარკვეული გამარჯვებები ამ კონკრეტულ. არა, გადასარევი ეპოქა გვაქვს გავლილი. და აუცილებლად უნდა ვახსენოთ, მე მგონი. ირაკლი ჩარკვიანი. ირაკლი ჩარკვიანით დაიწყოთ, მოდი. კი, ვახსენოთ ირაკლი. შეგვიძლია ლადო ბურდულით დაიწყოთ უფრო ადრინდელი და ტაქსი, თქვათ. კარგი. ქრონოლოგიურად გავა. ხო, ქრონოლოგიურად არის, თქვათ, რეცეპტი ლადო ბურდულის შია, ესეთი კარგი სიმღერა არის, საპროტესტო სიმღერა არის. საერთოდ ეგ ალბომი, რომელიც ახლა გამოიცა, ცოტა ხნის, რამდენიმე წლის წინ ასე შეკრული კარგად. აი ძალიან კარგი მოსასმენი არის და მე მგონი ვინც ვისაც ქართული მუსიკა აინტერესებს ეგეთ პლასტებში დაინახოს აი აუცილებლად მოსასმენი დისკი არის თქვი იმიტომ რომ აი თელი დასაწყისი არის იმ ოპოქის რომელსაც ჩვენ ოქროს 90-იანებს შეგვიძლია დავარქვათ. საინტერესოა მაშინ როგორ ისმოდა თქვა კონტექსტი როგორი მესიჯი იყო როგორ აღიქმნა მოსმენელი და დღეს რამდენი წლის თავზე როგორ ისმინება და თქვა როგორ აღიქმება ის სათქმელი რასაც ლადო ამბობს ეგეც საინტერესოა. ხო, ნუ ისეთი არის. რამდენად აქტუალურია პრაქტიკულად უკვე ესეთი შემდგარი ისტორია რომელსაც გავლენა იქონია რა ვიცი მე ვთვლი რომ გავლენა იქანია ჩვენს ცნობიერებაზე ჩვენს სოფხედულობაზე დაც და თქვა აი ამ იმ ადამიანებს ჩამოთვლი ტაქსის სიმღერა მაგ კიდე ხო ზამთარი ნახე ზამთარი აი ეს სიმღერა აი მართლა ჩვენს სოფხედულობაზე იმიტომ რომ აი ესენი რო არ ყოფილიყვენ არ ვიცი შეიძლება ჩვენ ზოგიერთ მეზობელ რესპუბლიკაში არის თქვა რაღაც ისეთი უსახური
პოპის მსმენელები ყოფილიყავით. ამ მათ პრინციპში გამოაფხიზნეს მაინც საზოგადოება. ისიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე ლადომ, დადამ, ტაქსიდან, რობი, აუტსაიდერი, აუტსაიდერობას გაკეთეს ის, რომ ვთქვათ, ადამიანები ქართულ ენაზე შემსრულებლების მოსმენა უფრო კი იყო, ვთქვათ, ესტრადის დროს, ვთქვათ, ძალიან მელოდიური და კარგი იყო, ვთქვათ, 75 ივერია ორერა განსაკუთრებით შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ ნუ თანამედროვე, რაც გახდა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, იყო ძალიან დიდი ქაოსი და იმ პერიოდში ძალიან ესეთი დიდი დოზებით იყო შემოსული რუსული ესტრადა. და რაღაც გარუსებისკენ მიდიოდა პრინციპში, ვინც იმ პერიოდში ცხოვრია. ამ გემონება დააზრელა, მაგრამ დააზრალებდა, რომ არა, ვთქვათ, ეს რაღაც აქციები იყო სულ, ვთქვათ, ლადოს კონდა ძალიან კარგი აქციები იგივე 80-იანებშიდაც კი ქონდა გრაფიკული როკი საღამოახსენდა. თქვათ, მე იყო კიდე 90-იანების ბოლოს ქონდა ძალიან კარგი აქციები ჯერ პეროსკაიას ქუჩაზე, ახლედიანის ქუჩაზე, შემდეგ რიყეზე. აი 80 და 90-იანების უკვე აქეთრო ვისაუბროთ, მე მახსენდება მაგალითად ეკო და ვინდას სიმღერა, რაც თანამედროვეებში უნდა იყოს, თანამედროვეებში აუცილებლად. და ასე სისტემა უნდა დაინგრეს, ეს იყო პრინციპში პოლიტიკური და ასე ნუ პოლიტიკური აქცია იყო მოაწყეს ამ სიმღერით. კი, ესეც დიდი საბჭოთა იყო, ეს თანამედროვე სუფთა პროტესტი მაგორი სიმღერა თქვაც თამამად, რომ ქართულად მღერიან და ქართულად აპროტესტებენ კიდევაც, იმიტომ რომ ხშირად ისმის, რომ ჩვენი მომღერლები აღარ მღერიან ქართულად და მე ვიძახი მაგას ხშირად. მეც ვიძახი ხოლმე და მოწონთ მაგათ ინგლისური. მე ეგრე მიცნობენ, რომ ინგლისური ენოვან ჯგუფებს ნაკლებად წყალობ, მაგრამ არ არის ეგრე პრინციპში, მაინც მირჩევნია, რომ ქართულად მოვისმინო. როგორც შენ და რა თქმა უნდა აქტუალურზე იმღერა. კი, აქტუალურზე და სხვა, რაც რასაც ფიქრობს პრინციპში, აი მე იმასაც ვიტყვი, რომ აი ბაჩო ჯიკიძის სიმღერებიც მომწონს, კომუნიკატორ მსგავს კიდე იყო, თქვა ძალიან კარგი ის ბარდი არის, შეგვიძლია ვთქვა და ძალიან კარგად ირონიულად და სარკასტულად აქვს ბევრი რაღაცა, ანუ თანამედროვეებზე თუ ვილაპარაკებთ ხო. კი ბატონო, ჩვენ ეს ყველაფერი 90-იანებიდან მოდის და ეგ არის ერთგვარი ისა, რა ქვია, მუხტი პრინციპში, რაც წამოვიდა 90-იანებიდან. და ძალიან კარგი იქნება თუ ადეკვატურობას არ დაკარგავენ, იმიტომ რომ სულ აკრიტიკებ ხოლმე და სულ მეუბნება დაანებე თავი, რაზეც უნდა იმაზე იმღერონ. კი ბატონო, არ ვრაზდები ხო? ჩვენ ვახო ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. ჩვენ ვისაუბრეთ პოლიტიკურ და სოციალურ პროტესტზე და არ უნდა დაგვავიწყდეს ამ შემთხვევაში სიდვიშეს ის შესრულებული მაივეი, რომელიც გახდათ კონტრკულტურამ, ესე იგი პროტესტი გამოუთქვა იმას, რა ქვია, ფრენკ სინატრას და შეგვიძლია ვიდეოც ვიხილოთ და ცოტა ხანი მოусმინოთ ამ სიმღერას. და გავერთოთ. გავერთოთ, კი ბოლოში იარაღს რა მოიგებს გასაკეთებლად. დიდი მადლობა ჩვენისთვის, მარი იყო მუსიკის ჟურნალისტი ლაშა გაბუნია. მადლობ პირიქით. მაყურებელსაც დაემშვიდობთ. ნახვამდის.